ვახოს სანაია, ის მოდა ძლიერი აფეთქების ხმა ჩვენ ვიმყოფებოდით ამ კორპუსის სახურავზე. გიორგი ისაკაძე. ამან რეალურად შექმნა პლატფორმა, შექმნა სხვა გადაცემა. ტელეკომპანია პირველის გამოცდილი გუნდი და ახალი ამბები, ახალი თაობის ჟურნალისტებით. 2018 წელი, ახალი სეზონი, ტელეკომპანია პირველზე. მალხას სურწუმია, გაიტაცეს, იმყოფება ოკუპირებულ ტერიტორიაზე, გალის იზოლატორში. დავრეკე და მითხრა, რომ აფხაზეთში ვარო რუსებმა დამიჭირეს, ძალიან მთხოვთ, რომ დაგვეხმაროთ. იოსებ პავლიაშვილი, გაიტაცეს, იმყოფება ოკუპირებულ ტერიტორიაზე. მოვიკავთ, მაგრამ ვერ გვესაუბრება, კონტაქტს ვერ ვაყარებთ მასთან. ლევან ქუტაშვილი, გაიტაცეს, იმყოფება ოკუპირებულ ტერიტორიაზე. საბუთს არ აძლევენ და ვერ გამოდიან, ჩამორთმეულია ხეგერთოდებული პროპუსკი და პირადობის მოწმობა. არჩილ ტატუნაშვილი, გაიტაცეს, დაღუპულია, ოჯახს ცხედარსაც არ უბრუნებენ. ოკუპაციის ყოველდღიურობა, კიდევ ერთი უმძიმესი დღე, როცა ოჯახი მიცვალებულს უშედეგოდ ელოდება. პირველი დავალება მოგვცა მისმა უწმინდესობამ ოფიციალური წერილი გაიგზავნოს რუსეთის პატრიარქის სახელზე, მისი უწმინდესობის სახელით. ბორჯომის საკრებულოს არაოფიციალური შეკრება ჩვენს გადაცემაში. დაპირისპირებული მხარეები. საკრებულოს წევრები დღეს პირველების სტუდიაში მოდიან. ფაროსანა იღვიძებს, გაზაფხული, რომელიც მოსახლეობას აშინებს, წერი, რომელმაც მოსავალი გაანადგურა. არის თუ არა პარაზიტის მთელ ქვეყანაში გავრცელების საშიშროება, როდესაც საშუალო ტემპერატურა 15 გრადუსს მიაღწევს. მოსახლეობის პირდაპირი ჩართვა სამეგრელოდან და მთავრობის პასუხების სტუდიიდან. პირველები დღეს საღამოს 8-ზე. BMG წარმოგიდგენთ. დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. წარმოგიდგენთ. მარტს მოსკოვში Crocus City Hall-ში ნანი ბრეგვაძის საიუბილეო კონცერტი გაიმართება. კონცერტზე დეტალებით ნარატივის ფარგლებში რამდენიმე წამში. დიდი ინტერაქტიული მულტიმედიური გამოფენა სახელწოდებით გენიალური დილეტანტები 80-იანი წლების გერმანული სუბკულტურა თბილისის ისტორიის მუზეუმში გასამართ გამოფენაზე დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობთ. აზზე მეტი ფრანგი მსახიობის და კინემატოგრაფის მიერ შექმნილი ახალი მოძრაობა Now We Act და კამპანიის ფარგლებში დაგეგმილი პროექტები ასევე დღევანდელ გადაცემაში. დღეს 2 მარტია განსაკუთრებული პარასკევი დღე, არა მხოლოდ იმიტომ რომ პარასკევია, არამედ იმიტომ რომ დღეს ჩვენი ტელევიზიის 3 წლის იუბილე გახლავთ, ვილოცავ კოლეგებს და მაყურებელს ცხადია, განვაგრძობთ ჩვეულ რეჟიმში აქტუალური თემების მიმოხილვა, სახელმწიფოს მხრიდან მრავალშვილიანი მშობლის სტატუსი, განისაზღვრება, რომლის საშუალებით აღნიშნული კატეგორიის ოჯახები სოციალურ დახმარებას მიიღებენ. კანონმდებლობაში შესაბამისი ცვლილებები პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მაკაკი ზოიძემ და მისმა პირველმა მოადგილემ დიმიტრი ხუნდაძემ მოამზადეს. ხუნდაძის განცხადებით, კანონპროექტის შემუშავების მიზეზს წარმოადგენს სახელმწიფოს მხრიდან მრავალშვილიანი მშობლის სტატუსის განსაზღვრის და მრავალშვილიანი ოჯახების მხარდაჭერის საჭიროება. კანონპროექტის მიზანია სახელმწიფოს მხრიდან მოხდეს მრავალშვილიანი მშობლის სტატუსის განსაზღვრა და მრავალშვილიანი ოჯახების მხარდაჭერა, როგორც უკვე აღნიშნეთ, სახელმწიფო ბიუჯეტით დაფინანსებული იქნება მრავალშვილიანი ოჯახის ელექტროენერგიის სუბსიდია. მრავალშვილიანი ოჯახი, რომელსაც ჰყავს 4 ბავშვი, მიიღებს 20 ლარს ყოველთვიურად, ხოლო 5 ან მეტშვილიანი ოჯახი მეხუთე და მომდევნო ბავშვზე დამატებით 1000 ლარს. საქსტატის მონაცემებით 12300
379 შინამეურნეობაა, სადაც 4 და მეტი არასრულწლოვანი ცხოვრობს. ჯამური ფინანსური შედეგი სარგებლის სახით იქნება წლიურად დაახლოებით 3.499.000 ლარი. შეღავაც მიიღებენ ის ოჯახები, რომელთა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის მაჩვენებელი სარეიტინგო ქულა ტოლი ან ნაკლები იქნება 300,000-ის. კანონპროექტის მრავალშვილიანი მშობლის სტატუსის მინიჭების და სოციალური დახმარების გაცემის წესს განსაზღვრავს საქართველოს მთავრობა 2018 წლის 1 ივნისამდე. მსგავსი კანონპროექტი მოქმედებს ევროპის უმეტეს და პოსტსაბჭოთა სივრცის ყველა ქვეყანაში, სხვათა შორის დიმიტრი ხუნდაძის ინიციატივით. საკითხზე მუშაობა დიდი ხანია უკვე მიმდინარეობს, თუმცა პროცესებს ქვეყნის მცირე ბიუჯეტი აფერხებდა. კანონპროექტი ფინანსური დახმარების გარდა სხვა კომპონენტებსაც მოიცავს. მაგალითად, ინიციატივები სოციალურ სფეროში, განათლებისა და სპორტის მიმართულებით, პაკეტი კომუნალურ გადასახადებში დახმარებასაც ითვალისწინებს, ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ და სტატუსი 2006 წელს გაუქმდა, ის ენიჭებოდა 7 და მეტ შვილიან ოჯახებს. ახალი კანონმდებლობით კი მრავალშვილიანი სტატუსი 4 და მეტ შვილიან ოჯახებს ექნებათ. მნიშვნელოვანი საკითხების მიმართ ყურადღება და აქტივობები მხოლოდ გვახარებს ცხადია და ველით მოვლენების განვითარებას მანამდე დღევანდელი გადაცემის სტუმრების ვინაობა და ანონსი პარასკევის გადაცემის საწყისში. ბლოგები მოგზაურობის პარალელურად და როგორც შემოსავლების წყარო. რამდენად ინტერესდებიან ქართველი მოგზაურები ბლოგების წერით და რამდენად მომგებიანია კონკრეტული მიმართულება მათთვის. ნარატივით პარასკევს. გადაცემის სტუმრების ბლოგში ლესლი ჩენდლერი, MDA 48 ქვეითი ბრიგადის საბრძოლო დანაყოფის კაპელანი და საოჯახო დახმარების სამხედრო განყოფილების J1GANG სახელმწიფო საოჯახო პროგრამის დირექტორი. ასევე Google კოდის მონაწილეები სან-დიეგოს უნივერსიტეტის სტუდენტები მარიამ გაგუა და ანა ტომაში საინტერესო ნარატივით. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. და როგორც უკვე გადაცემის საწყისში აღვნიშნეთ, 28 მარტს მოსკოვში Crocus City Hall-ში ნანი ბრეგვაძის საიუბილეო კონცერტი გაიმართება. ამის შესახებ ინფორმაცია Crocus City Hall-ის ოფიციალურ ვებგვერდზე ვრცელდება. მომღერალი დუეტში ასრულებს სპეციალურ სტუმრებთან, ვალერი მელაძესთან, თამარ გვერდწითელთან, ნინო ქათამაძესთან ერთად. ნანი ბრეგვაძეს მუსიკალურ თანხლებას დიდი სიმფონიური ორკესტრი გაუწევს, რომელსაც ნიკოლოზ რაჭველი უხელმძღვანელებს. დავალოდებით მოვლენების განვითარებას და ბუნებრივია მოგაწვით ამომწვროვ ინფორმაციას კონცერტის შესახებაც. საქართველოს გოეთეს ინსტიტუტის ორგანიზებით თბილისის ისტორიის მუზეუმში გაიმართება დიდი ინტერაქტიული მულტიმედიური გამოფენა სახელწოდებით გენიალური დილიტანტები 80-იანი წლების გერმანული სუბკულტურა. ეს დიდი ინტერაქტიული მულტიმედიური გამოფენა, რომელიც თავისი კონცეფციითა და ფორმატით განსხვავებულია 7 მუსიკალური ბენდისა და როგორც დასავლეთ ისევე აღმოსავლეთ გერმანიის ქალაქებიდან წამოსული ხელოვანების, კინემატოგრაფების და დიზაინერების ნამუშევრების ფონზე სუბკულტურის ფართო მასშტაბს ასახავს. გენიალური დილიტანტები არის განზრახ შეცვლილი დასახელება ერთი კონცერტისა, რომელიც 1991 წელს ბერლინში არსებულ ერთ-ერთ არენაზე ტემპოდრომი ჩატარდა და ხელოვნების აღზევების ხანმოკლე პერიოდს აღნიშნავს. და დროა ჯორჯი სტატის შეიარაღებული ძალების ეროვნულ გვარდიაში მსახურობის ნარატივი ქალი კაპლანისგან მოვისმინოთ. რამდენიმე წამში სტუმარი ამერიკიდან პირდაპირ ქალების ნარატივის სტუდიაში დაგვალოდით. კატერინა გრეჰემი პირველი ამერიკელი ქალი იყო, რომელიც Fortune 500-ის აღმასრულებელი დირექტორი გახდა. ასევე იყო Washington Post-ის გამომცემელი. დაიბადა 1917 წლის 16 ივნისს ნიუ-იორკში. გრეჰემის მამა ფინანსისტი, ხოლო დედა პოლიტიკური აქტივისტი იყო რესპუბლიკელების პარტიაში. გრეჰემი სწავლობდა მადეირას სკოლაში. მოგვიანებით კი ჩიკაგოს უნივერსიტეტში ჩააბარა. მალევე დაიწყო მუშაობა სან-ფრანცისკოს გაზეთში. 1911 წელს დაქორწინდა წარმატებულ ფოტოგრაფ ოსკარ ჰომოკლაზე. 1963-91 წლებში მუშაობდა Washington Post-ში გამომცემლად. რიჩარდ ნიქსონის პრეზიდენტობის პერიოდში გამოაქვეყნა პენტაგონის სამთავრობო დოკუმენტები. ფაქტით მომხდარმა სკანდალმა მას დიდი წარმატება მოუტანა. 1998 წელს მიიღო წარმატებული ჟურნალისტებისთვის განკუთვნილი ჯილდო, პულიცერის პრემია. კატერინა გრეჰემი ხშირად ესწრებოდა შეხვედრებს ქალთა უფლებების საკითხებზე. ის 2001 წლის 17 ივლისს გარდაიცვალა. მისი Washington Post-ში მსახურობის პერიოდში კომპანიის შემოსავლები 84 მილიონი დოლარიდან 1.4 მილიარდ დოლარამდე გაიზარდა. ის
დიდ დროს უთმობს ჯარისკაცებთან ურთიერთობას და მათ ოჯახებთან მუშაობას, რომლებიც დისლოკაციის ციკლის სხვადასხვა ეტაპზე იმყოფებიან. ის ატარებს გამძლეობის, კომუნიკაციის, რეინტეგრაციის, კონფლიქტების მართვის, დროის მართვის, მიზნის დასახვის და მარტოხელა თუ დაქორწინებული ჯარისკაცების დისლოკაციის პირობებთან შეგუების კლასებს. დროა მამოტივირებელი, დამრიგებელი და გამოსადეგი, ასევე მისაბაძე ამბის თხრობა თავად მთავარი გმირისგან მოვისმინოთ. ლესლი ჩენდლერი, MDA 48 ქვეითი ბრიგადის საბრძოლო დანაყოფის კაპელანი და საოჯახო დახმარების სამხედრო განყოფილების J1 GANG-ის სახელმწიფო საოჯახო პროგრამის დირექტორი სტუბრად პარასკევის გადაცემაშია. უღრმესი მადლობა მას მობრძანებისთვის, იმ არაჩვეულებრივი აურისთვის, რომელიც მოგვიტანა და იმ ძლიერი ენერგეტიკისთვის, რომელსაც მე ვგრძნობ და უკვე მაყურებელსაც გადაეცემა ცხადია, გვახარებს ძლიერი ქალის ინტეგრირება ქალების ნარატივში. პირველ რიგში უღრმესი მადლობა ცხადია მობრძანებისთვის, დროის გამონახვისთვის, ძალიან მძიმე გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში და საქართველოში თქვენი ვიზიტის მიზნით დავიწყოთ. Okay. Well, thank you first for having me. I'm very დიდი honored to be მადლობა on your show. პირველ I'm very რიგში honored რომ to meet you. დამპატიჟეთ და ჩემთვის ძალიან დიდი So, the პატივი purpose აქვს. of my visit, I've actually been in ჩემ Georgia for 2 weeks ვიზიტზე now. უკვე 2 კვირა საქართველოში ვარ და მუშაობ თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლების ოჯახებთან ერთად ოჯახების დახმარების საკითხებზე და სხვადასხვა ორგანიზაციები, რომლებიც არსებობს და მუშაობს ამ კუთხით, უკვე მეოთხე წელია მუშაობთ ამ პროგრამაზე, მეოთხედ ჩამოვედი და ამ კვირას ძალიან საინტერესო ჩავატარეთ, უკვე მქონდა საშუალება სტუდენტები მომენახულებინა, ასევე სამხედრო აკადემიაში გორში, შევხვდი ვეტერანებს და ნახე საქართველოს დავათვალიერე ძალიან საინტერესო სამუშაო პროცესია ნამდვილად, კომუნიკაციაც ნამდვილად მნიშვნელოვანია სწორედ თქვენთან გამოცდილების გაზიარებაც. პირველად არ ხართ საქართველოში, როგორც თავად აღნიშნეთ, კონკრეტული პროგრამებით. რამდენად საინტერესოა უკვე საქართველოში მუშაობა, საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ოჯახური მზადყოფნისა და საოჯახო პროგრამების შექმნაზე ვისაუბროთ. როგორ მიმდინარეობს საქართველოში ეს მიმართულება? Okay, so I've been working with the family programs since 2011. ოჯახის მხარდაჭერის პროგრამაზე უკვე 2011 წლიდან და ჩემი თანამდებობა არის დირექტორი ვარ ამ პროგრამის. გვაქვს პროგრამა მისიამდე გამგზავრებამდე, მისიაში, სადაც ჩვენი ჯარისკაცები როცა მიემგზავრებიან მისიაში ავღანეთში. გვაქვს სპეციალური პროგრამა, რომელსაც ქვია ყვითელი ლენტის პროგრამა და ასევე პოსტმობილიზაციის პროგრამა, როცა ჩამოდიან უკვე მისიებიდან, მუშაობთ ოჯახებთან, თუ რამდენად რთულია მათი ჯარისკაცები, როცა მიემგზავრებიან მისიებში, როგორ უნდა გაუმკლავდნენ ისინი სტრესს, როცა ჩამოდიან უკვე მისიებიდან და ვასწავლი სწორედ ოჯახის წევრებს თუ რა ცვლილება შეიძლება დახვდეთ მათ ოჯახის წევრებს, როცა ჩამოვლენ ისინი მისიებიდან. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ოჯახი რჩება, ასე ვთქვათ, სახლში და ელოდება თავის ოჯახის წევს, როცა იგი დაბრუნდება მისიიდან და ჩვეულებრივად მოახდენს ინტეგრაციას ოჯახში და როცა ბრუნდებიან მისიიდან ჩვენ მათ ხვდებით, უკრიბავთ, ასე ვთქვათ, ერთ ადგილას მუშაობთ მათთან ერთად, მე ხვდები ასევე მათ და ვეუნები ოჯახის წევრებს თუ რამდენად რთულია ჯარისკაცებისთვის მისიაში ყოფნა. ამის შემდგომ რამოდენიმე ღონისძიებას ვატარებთ და ვასწავლით თუ როგორ უნდა აღდგეს ის კომუნიკაცია, როგორ გააგრძელონ მათ ცხოვრება თავიანთ ოჯახებში და იგივეს ვაკეთებთ ჯარისკაცის ოჯახების შვილებთან, ან ჯარისკაცების შვილებთან
და ოჯახისათვის. ძალიან სტრესული სამუშაო გაქვთ ჩემი გადმოსახედიდან და ძალიან კეთილ სამუშაოზე ხართ ორიენტირებული. ეს მოითხოვს დიდ ძალას, ძალისხმევას და საკუთარი თავის გამხნევებასაც, მე ასე ვფიქრობ. არაჩვეულებრივად პოზიტიური აურა გაქვთ და მე უკვე კარგად ვხედავ თქვენ სამუშაო პროცესს. არაჩვეულებრივად ართმევთ თავს სწორედ აი ამ სიკეთის დანერგვას, თუმცა თავად როგორ იმხნევებთ თავს, რა ფრაზით იმხნევებთ თავს. თუ გაქვთ ასეთი გამორჩეული მიდგომა უკვე საკუთარი თავის მიმართ, როდესაც ძალები უკვე ვეწურება და უნდა აღვიდგინოთ. Well, it's very hard to stay in shape in Georgia. რა თქმა უნდა, რთულია საქართველოში განსაკუთრებით იყო ფორმაში. გამომდინარე იქედან რამდენად კარგი საკვებია და რამდენ სჭამ საქართველოში. თუმცა მე ვარ თვითონ ოფიცერი და ჯარისკაცი და ამიტომ ვარჯიშობ და ჩვენ უნდა ჩავაბაროთ ეს ფიზიკური ტესტი, ფიზიკური გამოცდა და ეს PT ტესტი, იმიტომ რომ დავჭე ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე მიწევს ვარჯიში და ძალიან მიხარია რომ ჯამთელი ცხოვრების წესით ცხოვრობ და თუ არ ვარჯიშობ ასე ვთქვათ ეს ჩემ გონებრივ ასე ვთქვათ მდგომარეობაზეც აისახება აქედან გამომდინარე ვარჯიში კარგი ბალანსი დაბალანსებული კვება და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა რომ ძალიან კარგი საკვებია საქართველოში, რა თქმა უნდა, საქართველოს ქართული სამზარეულო არის არა მხოლოდ ასე ვთქვათ გემრიელი, არამედ ჯამთელი ასევე და ნუ იმისათვის რომ ვიყო ფორმაში ვარჯიშობ. არის თუ არა ამერიკაში ჯანსაღი ეკბება პრობლემა? არაერთხელ გვსმენია სწორედ ამ მიმართულებაზე. თქვენთვის რა არის ჯანსაღი საკვები? So, is food healthy in the US? Well, there is healthy food in the US. კი, რა თქმა უნდა, არსებობს ჯანსაღი კვება შეერთებულ შტატებში. მაგრამ, ნუ უმრავლესობა, ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, არის გაყინული, ეს ასე ვთქვათ, გადამუშავებული საკვები, უმრავლესობა და ნუ ყველა, რა თქმა უნდა, დაკავებულია მუშაობს და ამიტომ არ აქვს საშუალება და დრო, რომ ჯამთელი ხდება ეს მიმართულება. გამძლეობის, კომუნიკაციის, რეინტეგრაციის, კონფლიქტების მართვის ჩამონათვალი ძალიან დიდია დროის მართვის, მიზნის დასახვის და მარტოხელა თუ დაქორწინებული ჯარისკაცების დისლოკაციის პირობებთან შეგუების კლასები, როგორც უკვე თავად აღნიშნეთ, როგორ უნდა გამოიმუშავა ყველა ეს თვისება წარმატებისთვის. თქვენი პროფესიონალური პირველი არჩევანი საინტერესო. რატომ გადაწყვეტეთ სწორედ ეს მიმართულება პროფესიაში? პირველი ნაბიჯები გავიხსენოთ ლესლისთან ერთად. So are you asking how I decided to become a chaplain? ხო, როგორ გავხდი კაპელანი, ხო? So it's kind of an interesting story. ძალიან საინტერესო ისტორია. I really never intended to be in the military. არ მქონდა ამის გეგმა და არ ვაპირებდი კაპელანად მუშაობას. ვიყავი ჩემი ეკლესიის პასტორის, ასე ვთქვათ, დამხმარე, თანაშემწე და ერთ-ერთ ტრაპეზზე შევხვდი კაპელანს, არმიის კაპელანს. და ჩვეულებრივად ვესაუბრებოდი და ვკითხე მომიყევი შენ ცხოვრებაზე როგორ მუშაობ კაპელანად და იგი მან მომითხრა აი ამ კაპელანის სამუშაოზე როგორ ეხმარება ჯარისკაცების ოჯახებს და მე უკვე მუშაობდი ასე ვთქვათ ჩემს ეკლესიაში პასტორის თანაშემწედ და გასხვავდება ასე ვთქვათ კაპელანის სამუშაო ჯარში და ეკლესიაში და მან შემომთავაზა რომ მე უნდა გავხდარიყავი კაპელანი კარგად გავართმევდი თავს ამ პროფესიას თუმცა მე უარი უთხარი მაგრამ მაინც დამარწმუნა მე გამოუშვა სპეციალური რეკრუტერი ასე ვთქვათ რომელმაც უკვე რამოდენიმე დღეში დავდე ფიცი და გავხდი კაპელანი 11 წლის
წინ როცა ვიყავი 37 წლის და გავხდი კაპელანი ძალიან მნიშვნელოვანია კაპელანის როლი და ფუნქცია ჯარში უნდა კონდეს გამოცდილება ცხოვრებისეული გამოცდილება რათა შეგეძლოთ სწორედ ასეთი კომუნიკაცია გაქვთ ახლა თქვენ უამრავ ადამიანთან წარმომიდგენიათ სწორედ თქვენ ხართ ახლა ის мотиваცია ბევრი დამწყებისთვის და გადაწყვეტილების მიღებაც სწორედ თქვენს ენერგეტიკაზე თქვენს სიძლიერეზე დაყრდნობით ხდება ალბათ ხშირად თავარი გამოწვევები ამ კუთხით უკვე საქართველოში მაინტერესებს რამდენად გიოლდობთ სწორედ გამოცდილების დანერგვა ჩვენთან ჩვენს ჯარისკაცებთან So some of the challenges I mean გამოწვევები ჩემი აზრით are challenged in their relationships they have ჯარისკაცებს ყველგან ერთი და იგივე პრობლემები აქვს ფინანსებთან დაკავშირებით თუ ოჯახთან ურთიერთობის თან დაკავშირებით ანუ როგორ მოახდინონ ინტეგრაცია სამოქალაქო ცხოვრებაში აი სწორედ ამ საკითხებზე ვესაუბრები და ჩვენ ძალიან ხშირად ვასწავლით მათ როგორ გამოიყენონ დრო მაქსიმალურად და სწორედ აი ამ ერთ-ერთი პროგრამის ფარგლებში ვასწავლით ამათ და მოუწოდებთ რომ კარგად და ეფექტურად გამოიყენონ ის თავისუფალი დრო მათ ოჯახის წევრებთან ურთიერთობაში და ჯარისკაცის პროფესია ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან რთული პროფესიაა ეს მოითხოვს გარკვეულ მსხვერპლს და მე ყოველთვის მადლობას ვუხდი მათი ასე ვთქვათ მზადყოფნისათვის რომ ემსახურონ თავიანთ ქვეყანას მე მყავს ორი ქალიშვილი ძალიან ლამაზი ქალბატონები და მათი ჩემი ასე ვთქვათ ქალიშვილების ორივე მშობელი იყო ჯარში და ზოგ შემთხვევაში ჩვენ არ ვფიქრობ თუ რამხელა მსხვერპლს იღებენ ჩვენი ბავშვები ხო ჩვენი შვილები და აქედან გამომდინარე ჩვენ ზოგ შემთხვევაში ვაკლებთ იმ დროს რომელიც ჩვენ უნდა დაუთმოთ ჩვენს ოჯახის წევრებს და სწორედ ამას ვასწავლით ჩვენ ოჯახის წევრებს ჯარისკაცის ოჯახის წევრებს და ასევე ჯარისკაცებს რომ ეს არის სწორედ მნიშვნელოვანი გამოწვევა არაერთი მიმართულებით როგორც უკვე აღნიშნეთ დროის სწორი მართვა არის ერთ-ერთი მთავარი რგოლი წარმატებისთვის და იმისთვის რომ იყო ყოველთვის დადებითად განწყობილი საქმის მიმართ ოჯახის მიმართ როგორც თავად აღნიშნეთ თქვენს ორარაჩვეულებრივ გოგონას მოვიკითხავთ პირდაპირ ეთერიდან აქვე რამდენად ბევრი ქალი გვხვდება ლესლი ჯარში მსოფლიოში და როგორ შეაფასებდით ქალი ქალს ჯარში უკვე საქართველოში Oh, that's a great question. So I can really speak best to the women in the army. რა თქმა უნდა, მე ამერიკის ასვათ მაგალითზე ვისაუბრებ უფრო. 15% women. სადღაც 50% ჯარში არის უკვე ქალბატონი შეერთებულ შტატებში და ზოგ შემთხვევაში იყო ადრე დრო და როცა ქალბატონები არ იღებდნენ მონაწილეობას საბრძოლო მოქმედებში თუმცა ეხლა ეს იცვლება და როცა ქალბატონები გადიან სპეციალურ კურსებს მომზადების და ქალბატონები ხდებიან უკვე ექსპერტები საბრძოლო მოქმედებებში იღებენ მონაწილეობას და მათ დაამტკიცეს რომ ეს შეუძლიათ და იგივე ფუნქციის შესრულება შეუძლიათ რაც მამაკაცს შეუძლია მაგალითად აი ეს ჩვენი ფიზიკური მომზადების ტესტი მაგალითად ანუ შეიძლება მაგდენი აზიდვა არ უნდა გავაკეთო რამდენსაც მამაკაცი აკეთებს მაგრამ ყველა შემთხვევაში ჩვენი ტესტიც ასევე ძალიან მძიმეა ფიზიკურად როგორც მამაკაცის ტესტი ანუ ჩვენც იგივე სირთულის სამუშაოს ვასრულებთ ანუ ჩვენ ვართ ძლიერები ვართ
დამოუკიდებლები ვართ ჩვენ ძალებში დარწმუნებულები გუშინ ვიყავი სამხედრო აკადემიაში და იმ ჯგუფში ვისაც ვესაუბრე იყო 3 კადეტი ქალბატონი ახალგაზრდა მათ ვესაუბრე ძალიან მომეწონა ისინი არიან სწორედ მომავალი ლიდერები სწორედ ქალბატონებს მოაქვთ ის ელემენტი, რასაც ზოგადად ქალებს მოაქვთ სხვა ცხოვრების, ასე ვთქვათ, მიმართულებით და ჩვენ ცოტა სხვანაირად ქალბატონები სხვანაირად ასე ვთქვათ ფიქრობ და ყველა შემთხვევაში ჩვენი გამოცდილება არის ნამდვილად სამოტივაციოა თქვენი სტუმრობა, ჩვენი სტუმრობა და თქვენი აუცილებელი ჩართულობა ქალების ნარატივში იმედი მაქვს გაგრძელდება კიდევ თუ რა თქმა უნდა კომფორტულად იგრძენით თავი, რამდენად კომფორტულად იგრძენით თავი ჩვენ სტუდიაში In the studio? Yes, here. Here, in our broadcast. A little comfortable. Yeah, so I'm very comfortable standing in front of a group, teaching a class. Komfortულად გძნობ, როცა ჯგუფებში მიწევს, ასე ვთქვათ, საუბარი, ლექსიის წაყვანა და ასევე ეკლესიაში, როცა ვასრულებ. Makes me a little nervous. თუმცა ტელევიზიაში, რა თქმა უნდა, გარკვეული. You will come back. I hope. გარკვეულწილად ნერვიულობ, მაგრამ დავბრუნდები აუცილებლად და ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ლესლი ჩენდრელს და ძალიან დიდი мотиваციისთვის დამეთანხმებით, საინტერესო გამოცდილებისთვის, რომელიც გაგვიზიარა იმ რჩევებისთვის, რომელსაც გავითვალისწინებ და დაველოდებით მას კვლავ ქალების ნარატივის არეალში, ზუსტად ასეთი სიძლიერით, ზუსტად ასეთი мотивაციით განვაგრძობთ გადაცემას ქალების ნარატივი. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად დაგვალოდეთ. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. ეს არის თბილისის ერთ-ერთი უძველესი უბანი, რომელსაც აქვს თავისი უნიკალური სტილი, არქიტექტურა, ცხოვრების რიტმი, ისტორია, ხალხი, რომელსაც უყვარს ეს ადგილი. ჩვენ ვქმნით ქალაქის ახალ იერს და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ხალხი, რომელიც ცხოვრობს აქ. სწორედ ამიტომ პროექტის დაგეგმვამდე შევისწავლეთ უბნის არქიტექტურული თავისებურებები. შევიმუშავეთ პროექტი, რომელიც ორგანულად ჩაჯდება ძველი უბნის თანამედროვე ცხოვრების სტილში. წინამძღვრიშვილის 125 სახლი თბილისის შუაგულში. გალფ კლუბის წევრებისთვის გრანდიოზული 10 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება დაიწყო. ფასდაკლება მოქმედებს GeForce Super-ზე, GeForce Premium-ზე და GeForce Eurodizal-ზე, ხოლო სხვა ნებისმიერ პროდუქტზე კი 6 თეთრი ფიქსირებული ფასდაკლება ვრცელდება. თუ ჯერ არ ხართ გალფ კლუბის წევრი, ბარათის ასაღებად ესტუმრეთ Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიას ან შეუკვეთეთ ონლაინ. გალფ კლუბი. ისარგებლეთ ფასდაკლებით და დააგროვეთ ქულები. დეველოპერული სამშენებლო კომპანია Green Construction წარმოგიდგენთ Mandarin Garden ბათუმი ზღვიდან 800 მეტრში ეკოლოგიურად სუფთა, კომფორტული, ხარისხიანი, საზაფხულო ვერანდით, დახურული ავტოსადგომით, საკუთარი 120 კვადრატული ეზოთი და რაც მთავარია მყუდრო გარემო, მოქმედებს უპროცენტო შიდა 24 თვიანი განმარტება. დამატებითი ინფორმაციისთვის დაგვიკავშირდით 558 9908. მისამართი ბათუმი გამსახურდიას 28-30. შენ რომელ კოკა-კოლას ირჩევ? კლასიკურს თუ შაქრის გარეშე? სოკარნანო მეტი სიმძლავრე. აბა ბავშვებო, რომელი ზღაპარი გინდათ რომ მოგიყვეთ? ნაცარქექია გინდათ თუ კომბლე? თბილი ზღაპარი. წითელ ქუდა? ყველაზე თბილი ზღაპარი გინდა.
სანდომი 100% ქართული პროდუქტი. ხარისხით ვზრუნავთ თქვენს ავტომობილზე. ფრეგო, გონივრული გადაწყვეტილება. პროფესიონალის სამუშაო ხელსაწყოები. ინკკო, შექმენი სამყარო შენივე ხელით. საზღვარი ოცნებასა და რეალობას შორის. კარი, რომელიც ყველა საზღვარს შლის. კარი, რომელიც თქვენს ოჯახს მყუდროებას შემატებს. ეკოლოგიურად სუფთა, ევროპული სტანდარტის ქართული წარმოება. თქვენთვის სასურველი ფერისა და დიზაინის კარი. ოცნების სახლის კიდევ ერთი წარმატებული პროექტი მეგადორზე. ქართული ბაზრის უპირობო ლიდერი კარის წარმოებაში. Hey boy, taste the feeling, move boy. You put the clock on you boy. You can't miss no friend, get knocked down, get up again. Hey boy, taste the feeling, move boy. You put 13 მეგაპიქსელი ძირითადი და წინა კამერა, ორივე კამერით ერთდროულად გადაღება, CES-ის ოპტიკური სისტემა, 4 გიგაბაიტი ოპერატიული და 64 გიგაბაიტი შიდა მეხსიერება. შეიძინეთ Nokia 8 გოლეთიანი სოლოგრამით, ონლაინ მაღაზიაში goletiani.g. მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი IC ბათუმის ახალ ბულვარში. ბინები 35 კვადრატული მეტრიდან ხედებით ზღვაზე, აუზით და ავტოპარკინგით. შეიძინეთ ბინა და მიიღეთ 30%-იანი ფასდაკლება ავტოსადგომზე. ახალი ხედვა. შეხედე სამყარო სახლებურად. საბერძნეთის წამყვანმა ტუროპერატორმა მუზენიდის ტრეველმა საბერძნეთის საგზურებზე წინასწარი დაჯავშნა დაიწყო. დარგექმეს შენი დასვენება დღეს საბერძნეთის საუკეთესო კურორტებზე, ყველაზე ხელმისაწვდომ ფასად. ისარგებლეთ წინასწარი ჯავშნის პრივილეგიით. საბერძნეთში დასვენება ასეთი ხელმისაწვდომი არასოდეს ყოფილა. 40%-მდე ფასდაკლება. გადახდის და თარიღის შეცვლის ლოიალური პირობები. აღმოაჩინე მთელი საბერძნეთი მუზენიდის ტრეველთან ერთად. ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ საქართველოს ტურისტულ სააგენტოებს. ან ესტუმრეთ ჩვენს ვებგვერდს muzenis.g. გადაცემის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. უცხოეთში გამართულებული მოვლენებით ბრუნდებით ქალების ნარატივის არეალში აზზე მეტმა ფრანგმა მსახიობმა და კინემატოგრაფმა შექმნა მოძრაობა Now We Act, რომელიც მიზნად ისახავს სექსუალური შევიწროების წინააღმდეგ ბრძოლას. მოძრაობას შეუერთდნენ ცნობილი მსახიობები ვანესა პარადი, ჯულია გაია და დიანა კრიუგერი. ამის შესახებ ინფორმაციას Reuters-ი ავრცელებს. მსახიობებმა უკვე დაიწყეს კამპანია, რომელიც მოძრაობის განვითარებისთვის ფულის შეგროვებას ითვალისწინებს და სექსუალური შევიწროების წინააღმდეგ ბრძოლას მოხმარდება. ახლა დაფუძნებული მოძრაობის წევრები გამოიყენებენ თეთრ ლენტებს French-Awards-ის დაჯილდოების ცერემონიალზე, რომელიც მალე საფრანგეთში გაიმართება და აქაც მოგაწვით ცხადია ამ მომწურავ ინფორმაციას. ქალები საკუთარი ლოზუნგებით გამოვიდნენ და ქალთა პატივისცემით მოთხოვნით ღია წერილი გამოაქვეყნეს. შეგახსენებთ, რომ 2018 წლის იანვარში ფრანგი მსახიობი კეტრინ დენევი მას ქალს შორის იყო, რომლებიც კამპანია MeToo-სა და Time's Up-ს აკრიტიკებდნენ და სექსუალური შევიწროების წინააღმდეგ დაწყებულ კამპანიას ტოტალიტარიზმს ადარებდნენ. გვახსოვს ეს პერიოდიც კარგად განვიხილეთ ქალების ნარატივში. დენევი და მისი მომხრეები ჰარვი ვაინშტაინსა და სხვა ბრალდებულებს ამართლებდნენ და ამბობდნენ, რომ ისინი ზედმეტადაც კი დაისაჯდნენ. არ ვიცი რამდენად ამართლებდნენ პრინციპში, თუმცა ამ მისამართით იყო რამდენიმე ფრაზაც გაჟღერებული. სამ მუსლიმ ქალს ამერიკის შეერთებულ შტატებში კომპენსაციას გადაუხდიან. საქმე ეხება ნიუ-იორკში მომხდარ ინციდენტს, რა დროსაც პოლიციამ ქალებს ჰიჯაბის მოხსნა აიძულა. ამის შესახებ The New York Times წერს, პოლიციამ ქალები განყოფილებაში მიიყვანა, სადაც მათ მოსთხოვეს მოეხსნათ ჰიჯაბი, რათა გადაეღოთ სურათი მონაცემთა ბაზისთვის. ქალებმა მათი რელიგიური უფლების დარღვევისთვის სასამართლო
სამსახურს მიმართეს და საქმე ბრალის წაუყენებლად დაიხურა. როგორც ქალაქის ადმინისტრაციის იურიდიული დეპარტამენტის სპიკერმა განაცხადა, დავა მოგვარდა ყველა მხარის ინტერესებიდან გამომდინარე და თითოეული დაზარალებული კომპენსაციის სახით $60,000 მიიღებს. ნიუ-იორკის ხელისუფლება მათ ჯამში $180,000 გადაუხდის. ეს არა მსგავსი პირველი შემთხვევა, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდა 3 წლის წინ კიდევ ერთმა მუსლიმმა ქალმა, რომელიც დაკავებული იყო კანონდარღვევისთვის, უარი თქვა ჰიჯაბის მოხსნაზე და განმარტა, რომ არ შეუძლია სახე გამოაჩინოს კაცის წინაშე, რომელიც არაა მისი ოჯახის წევრი, თუმცა მასეც აიძულეს თავსაბურავის მოხდა. თეთრი სახლის კომუნიკაციების დირექტორი ჰოუპ ჰიქსი პოსტოვებს აღნიშნულ ინფორმაციას ტრამპის ადმინისტრაციაში ადასტურებენ, თუმცა კონკრეტულ თარიღს არ ასახელებენ. ინფორმაციას BBC ავრცელებს. აღნიშნულ თანამდებობამდე ჰოუპ ჰიქსი სამოდელო ინდუსტრიაში მოღვაწეობდა და ახლა ყოფილი მოდელი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ერთ-ერთმა ყველაზე სტაჟიანმა მრჩეველმა წარმომადგენელთა პალატის დაზვერვის კომიტეტში დაახლოებით 8-9 საათი გაატარა. როგორც გამოცემა წერს, ჰიქსის გადაწყვეტილება თანამდებობიდან წასვლის შესახებ ამ დაკითხვასთან არანაირ კავშირში არ არის. დონალდ ტრამპის ადმინისტრაციის კომუნიკაციების დირექტორმა აღიარა, რომ ქვეყნის პირველ პირს ატყუებდა, ჰიქსის თქმით ის დონალდ ტრამპს წვრილმანებზე ატყუებდა, მისივე მტკიცებით ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში რუსეთის შესაძლო ჩარევაზე პრეზიდენტი არასდროს მოუტყუებია. ტრამპი ჰოუპს გონიერსა და ჭკვიანს უწოდებს და დასძენს, რომ უკანასკნელ 3 წელიწადში მან ბევრი კარგი სამუშაო შეასრულა. აღსანიშნავია, რომ ჰოუპ ჰიქსი დიდი ხნის განმავლობაში ივანკა ტრამპის კომპანიაში საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი იყო. არ დაგვაუწყდება ეს ფაქტიც. ჰიქსი 1998 წელს დაიბადა, მან გრინვიჩ ჰაი-სკული დაამთავრა და 11 წლის ასაკში გოგონა სამოდელო ბიზნესში მოხვდა. რამდენიმე წიგნის ხტაზე მისი ფოტოც დაიბეჭდა და სწორედ ამით მოიპოვა პოპულარობა პირველ ეტაპზე. მელანია ტრამპმა საზოგადოებას ტექნოლოგიების პოზიტიურად გამოყენების კუთხით ბავშვების წახალისებისკენ მოუწოდა. ამერიკის შეერთებული შტატების პირველმა ლედი მელანია ტრამპმა ზრდასრულ ადამიანებს მოუწოდა წაახალისონ ბავშვები და ხელი შეუწყონ მათ სოციალური მედიისა და ტექნოლოგიების პოზიტიურად გამოყენების კუთხით. ჩვენ ამ თემას უკვე სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. ბავშვების წინაშე არსებული გამოწვევების შესახებ საკუთარ გამოსვლაში მელანია ტრამპმა უფროსების მხრიდან ბავშვები მხარდაჭერის სიკეთის, თანაგრძნობის და პატივისცემის გაღვივების აუცილებლობაზე ისაუბრა. პირველი ლედის გამოსვლამ საზოგადოების არაერთგვაროვანი რეაქციაც გამოიწვია. სოციალური მედიის ბევრმა მომხმარებელმა ტრამპი გააკრიტიკა და ყურადღება გაამახვილა იმაზე, თუ რამდენად იცავს აღნიშნულ პრინციპებს თავად მელანიას მეუღლე, ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი. ამასობაში თურქმენეთში ქალებს ქვეყნის პრეზიდენტის გურბანგული ბერდიმუჰამედოვისგან ქალთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით 8 მარტს 40 მანათი გადაეცემათ. ამის შესახებ ოფიციალური სამთავრობო გაზეთი ნეიტრალური თურქმენეთი იუწყება. ქვეყნის მეთაურის ბრძანებით $11 მიიღებენ დასაქმებული ქალები, სტუდენტები, სკოლის მოსწავლეები და სკოლამდელი ასაკის გოგონები. 8 მარტს ქალებისთვის $11 ჩუქების ტრადიცია თურქმენეთის პირველი პრეზიდენტის საფარ მურატ ნიაზოვის დროს ჩამოყალიბდა და გრძელდება ტრადიცია ცხადია ახლაც. და მორიგი საინტერესო და მნიშვნელოვანი თემა ბლოგები მოგზაურობის შესახებ მთელი მსოფლიოს მასშტაბით ერთ-ერთ პოპულარულ პლატფორმას წარმოადგენს ადამიანებისთვის, რომლებსაც სურთ საკუთარი მოგზაურობისა და გამოცდილების შესახებ სხვებსაც გაუზიარონ. სფეროს სხვათა შორის ხშირ შემთხვევაში შემოსავლის წყაროსაც კი წარმოადგენს, თუმცა რა მდგომარეობაა საქართველოში ამ მიმართულებით და რამდენად არის დაინტერესება ქართული მოგზაურების ბლოგების მიმართ. დეტალებზე მარიამ ადამია ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ცხადია, მარიამ, მოგესალმებით. დილამშვიდობის აკვანცა. ბლოგები მოგზაურობის შესახებ როგორც წესი მთელს მსოფლიოში ერთ-ერთი საყვარელი საკითხავია, როგორც დაუღალავი მოგზაურებისათვის, ასევე მათთვის, ვისაც ჯერ კიდევ წინ აქვს ამ სტატუსის მორგების სიამოვნება და დაგეგმვის ეტაპი. ბლოგები მოგზაურობაზე გარდა იმისა, რომ დაინტერესებულ მკითხველებს იზიდავს, მიმზიდველია სპონსორებისთვისაც, რომლებიც სხვადასხვა სამოგზაურო პროდუქტსა თუ სერვისს ყიდიან. მსოფლიოში არაერთი წარმატებული მოგზაური ბლოგერია, რომელმაც ყველა სხვა საქმე მიატოვა და მოგზაურობა ცხოვრების წესად და შემოსავლის მთავარ წყაროდ აქცია. რაც შეეხება საქართველოს, ჯერ სამოგზაურო ჟანრის მაინც და მაინც ბევრი ისტორია არ დაწერილა, თუმცა ინდუსტრია ცოცხალია და პერიოდულად ჩნდებიან ახალი საინტერესო ავტორები, რომლებიც საკუთარ გამოცდილებას გვეზიარებენ. მარიამ, როგორც აღნიშნე, მსოფლიოს მასშტაბით ბლოგერებს ეს საქმიანობა შემოსავლის მთავარ წყაროდ აქვთ ქცეული და უდიდეს ჰონორარებსაც იღებენ. საქართველოს შემთხვევაში რამდენად განიხილება ბლოგერობა ბიზნესად? გვანცე ჩვენს ქვეყანაში დარგი ჯერჯერობით ანაზღაურებადი არ არის, თუმცა ინდუსტრია განვითარებადია. ხოლო მათი მნიშვნელობა და აუცილებლობა დღითი დღე იზრდება გამომდინარე იქიდან, რომ საინტერესო
რჩევებს თავაზობენ მკითხველებს. მაგალითად, კახა მჭედრიძის ბლოგი განსაკუთრებით მათ დაინტერესებთ, ვინც იაფი მოგზაურების გზებს ეძებს და აინტერესებს ბიზნესი, სასტუმროები, სატრანსპორტო საშუალებები, კვების ობიექტები და ტურისტული ადგილები სხვადასხვა ქალაქსა თუ სოფელში. ასევე ნახავთ გამოსადეგ რჩევებს თუ როგორ შეიძლება იშოვოთ ფული ტურიზმის დახმარებით, ასევე საინტერესოა ბლოგერი ბაიაც, ანუ იგივე წითელ ქუდას დღიურით ცნობილი ბლოგერი, სადაც შესაძლებელია წაიკითხოთ ავტორის აზიაში გატარებული 213 დღის ამბები, ასევე პრაქტიკული რჩევები, არა მხოლოდ სამოგზაურო ადგილებისა და იქ მოხვედრის საშუალებების, არამედ თავის მოვლის, ბარგის ჩალაკებისა და სხვა ყოფითი რიტუალების შესახებაც. ციფრული მარკეტინგის სპეციალისტები და ინტერნეტის მკვლევარები მარიამ უკვე დიდი ხანია საუბრობენ იმაზე, რომ თვით ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოგზაურების ბლოგებიც ხშირად ძალიან გავს ერთმანეთს და მოსაწყენია წასაკითხად. რით არის გამორჩეული ჩამოთვლილი ბლოგერები და რატომ ყავთ მათ ამდენი ერთგული მკითხველი და დამთვალიერებელი? განსაკუთრებით წარმატებული ბლოგი გულისხმობს მეტ მოგზაურობას, მაქსიმალურად მეტი ვიზუალური მასალის მოპოვებასა და პრაქტიკული რჩევების გაზიარებას, რითაც იზიდავენ კიდეც მნახველებს. სწორედ ამ კრიტერიუმებს აკმაყოფილებს ახალგაზრდა წყვილის ბლოგი, რომელიც საკუთარი მოგზაურობიდან მიღებულ გამოცდილებას უზიარებენ ინტერნეტ მომხმარებელს მათი მოგზაურობის რუკაზე. ამ დროისთვის 11 ქვეყანაა მონიშნული და ამ ქვეყნებში სანახავი ადგილების ფოტო და ვიდეო მასალით საკმაოდ კარგადაც არის გაჯერებული ბლოგი და ბოლოს კიდევ ერთ საიტს გამოვყოფდი, რომელიც ჩამონათვალიდან ყველაზე განსხვავებული სტატუსის მქონე რესურსს აერთიანებს და პირად გამოცდილებაზე მეტად ტურიზმის დარგში არსებულ სიახლეებს გვიზიარებს და როგორც ჩანს, სწორედ ამ ტიპის კონტენტით ფიქრობს ბლოგერი კომერციალიზაციას და ბლოგის კომერციალიზაციას. მე კი წარმატებებს უსურვებ მასაც და ყველას, ვინც ამ მიმართულებით არის საკავებული, მეტ შემოსავლებს უსურვებ ასევე და ველოდები მათგან ბევრ საინტერესო მოგზაურობებს. მე შემოგიერთდები ამ მოლოდინში მარიამ, დიდი მადლობა ქალების ნარატივში საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის, როგორც ყოველთვის ეს იყო მარიამ ადამია, ქვეყანაში მაღალკვალიფიციური სამუშაო ძალის მომზადება და საამაყო შედეგი რამდენიმე წამში სტუმართან ერთად. მისმა თანამედროვე ხედვამ და უბრალოებისკენ ლტოლვამ მე-20 საუკუნის მნიშვნელოვანი ფიგურა გახადა. იმისთვის რომ იყო შეუცვლელი, უნდა იყო განსხვავებული. ეს იყო კოკო შანელის ცხოვრებისეული კრედო, რომელმაც იგი მართლაც შეუცვლელ ადამიანად აქცია. მოდაზე თავისი ექსტრაორდინალური გავლენის წყალობით შანელი ერთადერთია ამ სფეროდან, რომელიც ჟურნალ Times-ის მე-20 საუკუნის 100 ყველაზე გავლენიანი ადამიანის სიაში მოხვდა. გაბრიელ ბონჰარ შანელი 1883 წლის 19 აგვისტოს დაიბადა საფრანგეთის ერთ-ერთ ქალაქში, სამიურეში ღარიბ ოჯახში. მისი ბავშვობის შესახებ ბევრი არ არის ცნობილი, ხოლო ის ვიცით, რომ დედა ხშირად ავადმყოფობდა და მალე გარდაიცვალა. ბავშვების აღზრდაზე მამამ უარი თქვა და ამიტომ ბავშვთა სახლში მიაბარეს, სადაც ის გაიზარდა და ისწავლა კერვა. 20 წლის ასაკში კოკო შანელი წამოვიდა ბავშვთა სახლიდან და ტრიკოტაჟის მაღაზიაში ქალაქ მულენში დაიწყო მუშაობა. პარალელურად საღამოობით მღეროდა ერთ-ერთ კაფეში. ხშირად ასრულებდა ერთ სიმღერას, ვის უნახავს კოკო, საიდანაც მოდის მეტსახელი კოკო. 27 წლის შანელმა პარიზში გახსნა თავისი პირველი ქუდების ატელიე წარწერით შანელის მოდები. სწორედ აქედან იწყება ფრანგული ბრენდის შანელის ისტორიაც. ჯერ კიდევ 1971 წელს კოკოს მიერ შექმნილი ინდუსტრიის შემოსავლები წელიწადში $160 მილიონ შეადგენდა. არაჩვეულებრივი რესპონდენტი შემოგვიერთდა ქალების ნარატივის არეალში 2018 წელს გულქაშქოდის დაახლოებით 630 საკონკურსო ცენტრი გაიხსნა ევროპაში, ახლო აღმოსავლეთსა და აფრიკაში, რაც წინა წელს დარეგისტრირებული ჰაბების რაოდენობას ორჯერ აღემატება, ესეც უნდა აღნიშნოთ. კონკურსი საქართველოში პირველად 2016 წელს სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტების ორგანიზებით ჩატარდა და ამას სასარგებლო განვითარებაც მოყვა. რას ემსახურება გულქაშქოდის საერთაშორისო შეჯიბრის ჰაბი და რა ბენეფიტები აქვს? ერთ-ერთი ორგანიზატორი მარიამ გაგუა სტუმრად პარასკევის გადაცემაშია. ძალიან გვახარებს მარიამ. თქვენი ინტეგრირება ქალების ნარატივში გაგრძელდება ჩვენი თანამშრომლობა და საინტერესო მიმართულებებსაც აუცილებლად მოვიცავთ. დღეს არ გვეყოფა დრო, რომ ყველა იმ მიმართულებაზე ვისაუბროთ, რომელსაც თქვენ აერთიანებთ. თუმცა მთავარი მნიშვნელოვანი შეჯიბრი თბილისში უკვე მესამე ტარდება, როგორც უკვე აღნიშნეთ და გუშინ გაიხსნა მორიგი. თუ არ ვცდები 1 მარტს, რას გულისხმობს Google Hash კოდის საერთაშორისო შეჯიბრი, კიდევ ერთხელ აღნიშნოთ მაყურებლისთვის. Google-მა დაიწყო ესეთი კონკურსი, მთელი მსოფლიოს მასშტაბით, რომ გამოიტანენ ინჟინერულ დავალებას, ონლაინში ხდება ეს ყველაფერი, ერთ და იგივე დროს, ჰაბები მთელი მსოფლიოს მასშტაბით არიან ჩართული, ელოდებიან დროის დაწყებას, გამოიტანენ პრობლემას, საინჟინრო პრობლემა და არის მოწოდებული დრო, რომელშიც უნდა ჩაეტიონ გუნდები და დადონ ყველაზე, ესე ვთქვათ, კარგი შედეგი. აქ შეიძლება აიღო ნებისმიერი ქულა, წელს 100 მილიონი იყო თუ
ფორსტები უკვე მაქსიმუმი ქულა რომელიც დადეს მონაწილეებმა და ესე რომ ვთქვათ ვინც უფრო კარგად გადაჭრის ინჟინრულ ამოცანას ზუსტად ის არის გამარჯვებული. ინჟინრული ამოცანას რეალურ დროში გადაჭრა როგორც თავად აღნიშნეთ ირყოლა თუ არა სტერეოტიპი და გვხვდება თუ არა ბევრი ინჟინერი მსოფლიო მასშტაბით ქალს გულისხმობ და საქართველოში რამდენად დიდი ინტერესია სწორედ ქალებიდან გამომდინარე. თქვენ ხართ ორგანიზატორი ქალი და დარწმუნებული ვარ კიდევ გყავთ გვერდში ქალები ორგანიზატორები სწორედ ამ მიმართულებით. ორგანიზატორებთან დაკავშირებით ვერ დაგეთანხმებით, მაგრამ რაც შეეხება მონაწილეებს ძალიან იზრდება ყოველწლიურად ქალების ჩართულობა თვითონ. ერთი ქალი ორგანიზატორი ხართ? დანარჩენი ლუკა ჩხეტიანი, გიორგი ბასიაშვილი, ერეკლი შიშნიაშვილი, ნიკა დავითაშვილი, ყველანი ესენი ესე გვეხმარებიან. ნუ ესეთი დიდი გუნდი ვართ და მუშაობთ ამ სხვადასხვა პროექტებზე. და მონაწილეები? მონაწილეები წელს საქართველოში იყო ჩვენს ჰაბში დარეგისტრირებული 103-მდე მონაწილე, ძალიან კარგი დასწრება გქონდა. საკმაოდ კარგად გაართვეს გუნდებმა თავი და ესე რომ ვთქვათ, ხო, ყოველწლიურად იზრდება ქალების ჩართულობა ინჟინერიაში ძალიან მახარებს. ეს ნამდვილად მახარებს და ეს არაერთხელ იქნება ქალების ნარატივის თემა, აქამდეც შევხებივართ ცხადია. მარიამ, შედეგების შემდეგ შესაძლოა გუგმა სამუშაოდ მიგიწვიოთ. არის ასეთი შემოთავაზებაც, რაც ალბათ უფრო კიდევ დიდი мотиваცია მონაწილეებისთვის. როგორია თქვენი წინასწარი მოლოდინი, ვთქვათ? რამდენად ბევრი ადამიანი შეიძლება დასაქმდეს საქართველოსთან გუგლში და მთავარი თქვენთვის ვთქვათ, თუ თქვენ გადახვალთ გუგლში სამუშაოდ, რა არის თავარი ბენეფიტი? ძალიან დიდი სიამოვნებით გადავიდოდი. კი, რა თქმა უნდა, დაინტერესება არის გუგლისგან, სხვადასხვა კონკურსებს ატარებენ, რადგან იპოვენ ესეთი ტალანტები და ნიჭიერი ადამიანები. ძალიან დიდი შანსი აქვს საქართველოს ძალიან განვითარდით ტექნოლოგიების მხრივ და რატომაც არა, შეიძლება წელს იყო ესეთი პრეზიდენტი სან-დიეგოს სტუდენტი გიგა ვაშაკიძე გუგთან ქონდა უკვე ესე რომ ვთქვათ შეხება და ძალიან ველი რომ კი იქნება კიდევ დაინტერესება. თქვენი კრეატიული ორგანიზაციული ჯგუფი და ვთქვათ ასე მუშაობს სხვადასხვა პროექტებზე. რომელიც ეხება სწორედ მოთხოვნად პროფესიებს, 21 საუკუნის პროფესიებს, ამას უნდა შევეხოთ აუცილებლად, რომელიც აძლიერებს საქართველოს ეკონომიკას. ზოგადად მსოფლიოს ეკონომიკას, მაგრამ ჩვენ საქართველოს ინტერესებიდან გამომდივართ ცხადია. რა პროექტებზე გაქვთ ორიენტირი სამომავლოდ და როგორია თქვენი სტრატეგია ამ მიმართულებით? ჩვენი გუნდის სისტემა შეიქმნა რამდენიმე თვეა და დავიწყეთ მუშაობა რამდენიმე პროექტზე და ეხლა პარალელურ რეჟიმში პირველ რიგში მუშაობთ მედიათეკასთან ერთ-ერთ პროექტზე სან-დიეგოსთან თესეუს დახმარებით მოხდა ჩვენი ჰაბის ესე რომ ვთქვათ წარმატებით დარეგისტრირება და მყოფის გამართვა ასევე ვმუშაობთ სან-დიეგოსთვის აპლიკაციაზე ვქნით აპლიკაციას, რომელიც სტუდენტებს დაეხმარებეს სხვადასხვა საკითხებში. ეხლა ჩაიშობა უკვე სატესტო ვერსია და ასე რომ ვთქვათ, ვაგრძელებთ ესე პროგრამული და ინჟინერული ამოცანების გადაწყვეტას. ესე ჩვენი გუნდი უკვე მუშაობს ამ პროექტებზე და ასე ვთქვათ, თუ რაიმე დაინტერესება იქნება, გვინდა რომ სწორედ ჩვენ გავხდეთ საქართველოს ბაზარზე მოწინავე კომპანია და ნუ შემდგომ უკვე მსოფლიოს ბაზარზე ძალიან დიდი ნამდვილად ასეა სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი ასლიანი ისტორიის მქონე ამერიკული უნივერსიტეტია თუ მსოფლიოს ვეხებით აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ესეც ის ერთ-ერთი უდიდესი და ყველაზე მოთხოვნადია კალიფორნიაში თორსები დამეთანხმეთ წარმომადგენლობად საქართველოში ძალიან ბევრი ღირსეული პროექტით გამოირჩევა არ შემიძლია არც ეს რომ არ აღვნიშნო როგორია თქვენი სამომავლო გეგმები არსებულის გარდა და თქვენი პირველადი პროფესიული არჩევანი რას ემსახურება ჩემი პირველადი პროფესიული არჩევანი არის კომპიუტერული ინჟინერია თუმცა იმდენად დიდია ეს სფერო რომ ფაქტიურად ყველგან არის ტექნოლოგიები, ამიტომაც შეგვიძლია ყველგან მოარგო შენიცოდნა არსებულ პრობლემებს. ეხლა ჩვენს გუნდს სისტემს პირველ რიგში აქვს გეგმა რომ ტოკიოში, ტოკიო ჯანქშენ ჰაკათონზე გავაგზავნეთ ესე რომ ვთქვათ ჩვენი რეზიუმეები, მოგვივიდა მოწვევა ტოკიოდან და ესე რომ ვთქვათ გვინდა ხა დაფინანსება, ვეძებთ ამ ყველაფერს რომ წავიდეთ ტოკიოში ჰაკათონზე და გვაქვს ფაროსანესი ეს კი ფაროსანესთან დაკავშირებით გვაქვს პროექტი რომელზეც TSEUS-თან ერთად კოლაბორაციას ვახდენთ და ესე ვთქვათ ინჟინერული ან hardware და software პროგრამებით ვცდილობთ რომ ფაროსანეს პრობლემა გადავჭრათ. ეს ძალიან საინტერესო იქნება თვითონ აზიური ბაზრისთვის, ასე გვინდა რომ ტოკიოში სწორედ ამ იდეით განვახორციელოთ ჩვენ მონაწილეობა და შემდგომ უკვე აბსოლუტურად დარწმუნებულები ვართ რომ ძალიან წარმატებით დავიწყოთ. რამდენი ადამიანი მუშაობს ამ მიმართულებაზე? ამ მიმართულებით მუშაობთ 1000-მდე ადამიანი სხვადასხვა ესე რომ ვთქვათ დეტალებზე ძალიან და რა სახის დაფინანსება გჭირდებათ? ჩვენ გვჭირდება ამ შემთხვევაში
შემთხვევაში მხოლოდ ესე მგზავრობის და იქ რამდენიმე დღე გაჩერების დაფინანსება. მე არ ვიცი მეტი რა უნდა თქვას მარიამმა იმისთვის რომ აუცილებლად უნდა გავაქტიურდეთ სწორედ ამ მიმართულებით მსოფლიო და გლობალურ პრობლემას უწყვეთ თამით ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე მუშაობთ თქვენი კრეატიული გუნდი მე მახარებს და მე ამაყება სწორედ თქვენი მიმართულება და არჩევანი რომელსაც თავაზობთ საზოგადოებას და ის აქტივობა რომელიც გადაარჩენს ასევე სხვადასხვა პრობლემისგან დაიცავს სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეებს მე აუცილებლად მოვიკითხავ სწორედ ამ პროექტს და სხვა მრავალს რომელზეც მუშაობთ მე არ ვიცი დრო როგორ ყოფნით და სწორედ ტაიმ მენეჯმენტზე ვსაუბრობდი წინასწარმეტთან ერთად მე არ ვიცი როგორ უნდა გეყოთ ამდენი პროექტისთვის დრო მაგრამ როდესაც ამხელა ბრეინსტორმინგია და ცხადია ძალიან გჭირდება ნებისმიერ დროს ყველაფერზე დეტალურად ჩაუღრმავდე როდესაც ასეთი მასშტაბური პროექტებით ხარ დაკავებული თუმცა როგორც ჩანს ამას ყველაფერს ძალიან მარტივად აღერხებთ გუნდური პრინციპით მუშაობით მოვიკითხავ თითოეულ მათგანს ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის აუცილებლად მალევე დაგპატიჟებთ უკვე ქალების ნარატივში რომ მოვიკითხო ის შედეგი რომელიც ახლა დავაანონსეთ და სწორედ ამ მიმართულებით გააქტიურებისკენ მოუწოდებ სხვადასხვა ადამიანებს კერძო სექტორი იქნება ეს თუ სახელმწიფო ცხადია მარიამ გაგუა გულქაშკოდის ორგანიზატორი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი ნარატივი უღმესი მადლობა მას იმ აქცენტებისთვის რომელიც დასვა დღეს გადაცემაში ხვდებით ერთმანეთს უკვე ორ შაბათს ცხადია ზუსტად 11 საათზე მორგი აქტუალური და მნიშვნელოვანი თემებით მანამდე უნდა გისურვოთ არაჩვეულებრივად გამჭვირთველი შაბათი კვირა და ეს ასეც იქნება დროებით დირსი მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში წარმოგიდგენთ